კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 2-ზე, მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. სამშობლოს ღალატი და საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესებისთვის საფრთხის შექმნა საქმეზე გამოკითხვები გრძელდება. საქართველოს სუვერენული რეიტინგი ბიბი დონეზეა, პერსპექტივა კი სტაბილური და პოზიტიურამდე გაუმჯობესდა. 18 წელი რუსეთ-საქართველოს ომიდან მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე დაღუპული გმირების ხსოვნას პატივი მიაგეს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებმა, რომლებმაც 18 წლის წინ განვითარებული მოვლენები კიდევ ერთხელ გაიხსენეს. ისაუბრეს რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების 20%-ის ოკუპაციასა და მაშინდელი ხელისუფლების ქმედებებს მოღალატეობრივი უწოდეს. დღეს, როგორც არასდროს, საქართველოს არის დამოუკიდებელი და სუვერენული, მას ჰყავს თავისუფალი ეროვნული ინტერესის მატარებელი ხელისუფლება, რომელიც ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ აღდგეს ჩვენი ტერიტორიული ძალიანობა, საქართველო გაერთიანდეს, ჩვენ გვაქვს მიზანმიმართული პოლიტიკა, სწორედ ეს პოლიტიკა ემსახურება იმას, რომ ჩვენ მშვიდობიანი გზით მოვახერხოთ ჩვენი ოსი და აფხაზი დაძმების შემორიგება და ერთიან სახელმწიფოში გავაგრძელოთ ურთიერთთანაცხოვრება მშვიდობიანად და განმავითაროთ ჩვენი ქვეყანა. ეს არის ჩვენი მიზანი. მე დარწმუნებული ვარ, რომ უფრო და უფრო მეტი ადამიანი გაიზიარებს იმ სულისკვეთებას, რომელიც დღეს აქვს ჩვენს სახელმწიფოს, არ არსებობს რეალობა, სადაც ვინმეს წარმოუდგენია, რომ აფხაზეთის და სამაჩაბლოს გარეშე იარსებებს საქართველო. ამ აზრის შეგუება გამორიცხულია ყველა მსოფლიოში, უნდა გაიაზროს ეს, რომ საქართველოს არც ერთი მოქალაქე არასდროს არც ერთ ეტაპზე არ დაუშვებს იმას, რომ ეს ტერიტორიები იყოს საქართველოს გარეშე. ეს არის აქსიომა, ამას ვერავინ ვერ უარყოფს. აქედან გამომდინარე, რადგან ჩვენ ყველა ვართ გამსჭვალული ამ სულისკვეთებით, ასევე ვართ გამსჭვალული იმით, რომ ჩვენ გვჯერა, ჩვენ საუკუნეებია ერთად ცხოვრობდით, ერთად ვაშენებდით სხვადასხვა ეტაპზე ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენს აფხაზ და ოს დაძმებთან ერთად, ჩვენ გვჯერა, ჩვენ გვაქვს საერთო ღირებულებები, ოჯახებია ბევრი, სადაც შერეული ოჯახებია. 18 წელი გავიდა აგვისტოს ომის შემდეგ, თუმცა დღესაც ყველას გვახსოვს, მათ შორის ემოციურად ის უმძიმესი დღეები და რა თქმა უნდა ჩვენი ვალია პატივი მივაგოთ აგვისტოს ომში დაღუპული გმირების ხსოვნას. მათი მაგალითი უნდა იყოს განსასწრელი, რა თქმა უნდა, თაობებისთვის. მათი პატრიოტიზმი იყოს სამაგალითო, არის სამაგალითო და რა თქმა უნდა ჩვენ გვეკისრება ვალი ამ გმირების წინაშე ყველაფერი გავაკეთოთ. მშვიდობიანი გზით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად, მათი ოცნების სასახდენად. რუსეთმა განახორციელა საქართველოს ტერიტორიების 20%-ის ოკუპაცია და რა თქმა უნდა სააკაშვილის და მისი რეჟიმის და ნაცმოძრაობის ღალატი ვერანაირად ვერ გადაფარავს ამ დანაშაულს. ეს იყო რა თქმა უნდა დანაშაული ჩვენი სახელმწიფოს წინაშე, ჩვენი ქვეყნის წინაშე, ჩვენი ხალხის წინაშე, ჩვენი ჯარისკაცების წინაშე. ოკუპაცია არის რა თქმა უნდა დანაშაული. ამ ომმა დაგვანახა ორი განსხვავებული სამყარო. ერთი, ეს არის ქართველი ჯარისკაცების და მშვიდობიანი მოსახლეობის გმირობა და თავდადება და მეორე დაგვანახა მარიონეტული რეჟიმის მოღალატეობრივი არსი, რომელმაც საქართველო მაშინ ამ ომში შეიყვანა, რომელმაც შემდეგ დაჭრილი ჯარისკაცები ბრძოლის ველზე მიატოვა, დაღუპული ჯარისკაცები ბრძოლის ველზე მიატოვა, მშვიდობიანი მოსახლეობა ბრძოლის ველზე მიატოვა. ეს ომი არ იქნებოდა მაშინ საქართველოს ხელისუფლებაში, რომ არ ყოფილიყო სააკაშვილის მარიონეტული რეჟიმი და მაშინ ხელისუფლებაში რომ ყოფილიყო ქართული ოცნების მსგავსი პატრიოტული ძალა.
არ იქნებოდა ომი, არ იქნებოდა გრევა, არ იქნებოდა მსხვერპლი და თუ 2008 წლის ომი არ იქნებოდა, დიდი ალბათობით არც უკრაინის ომი არ იქნებოდა. მოხატგვერდის ძმათა სასაფლაოზე დილიდან იკრიბებიან მოქალაქეები, დაღუპული გმირების ოჯახის წევრები და ახლობლები. ისინი ჯარისკაცების გმირულ ისტორიებს კიდევ ერთხელ ქრონიკასთან იხსენებენ. რატი მეტრეველია პირდაპირ ეთერში. უკვე 18 წელია ამ მძიმე დღის ერთ-ერთი მთავარი ადგილი მუხატგვერდის ძმათა სასაფლაო, ადგილი, სადაც ჩვენი ქვეყნის თანამედროვე გმირები განისვენებენ. ამ დღეს კიდევ უფრო მკაფიოა განცდა თუ რა მძიმე შედეგები მოუტანა ოკუპანტი ქვეყნის აგრესიამ ჩვენს ქვეყანას. 412 გარდაცვლილი, 2222 დაჭრილი, 120-ზე მეტი ქართული დასახლება, რომელიც საოკუპაციო ხაზს მიღმა აღმოჩნდა და ასობით ათასი ქართველი, რომლებსაც იძულებით მოუწიათ საცხოვრებელი კერის დატოვება. ამ რიცხვებს მიღმა კი არის ძალიან ბევრი მძიმე ისტორია და გმირული ამბები იმის შესახებ თუ როგორ იბრძოდნენ ოკუპანტი ქვეყნის წინააღმდეგ ჩვენი ქართველი გმირები და ამ ამბებს უკვე მე-18 წელია გმირების ოჯახის წევრები სწორედ აქ მუხატგვერდის ძმათა სასაფლაოზე იხსენებენ. დღევანდელი დღის გახსენება ტკივნეულია. საერთოდ ეს 18 წელი ესე გავიდა თითქოს გუშინ მოხდა. მერთმა ნათელში მიმყოფო ჩემი შვილი კაპიტანი ალექსანდრე თანდაშვილი. მთელი თავისი ცხოვრება 19 წლიდან მოყოლებული სულ ჯარში გაატარა. ეს აგვისტო ჩვენთვის არის უმძიმესი 6 დილას გასული კობა სერგია ცოცხალი რო არ მოვიდა და 2 ობოლი დაგვიტოვა. სადღაც რაღაცას ეძებდა, არ იცი სად და მოვდივართ აქ რომ აი ვითომ დახვდება და ამ ემოციით მოვდივარ. ძალიან მიხარია რომ მომავალმა თაობამ იციან გეორგის შესახებ და ჩვენი გმირი ბიჭების შესახებ და მათ მაგალითზე იზრდებიან. ეს ძალიან მახარებს და რა ვიცი, ყოველთვის ვფიქრობ, ყოველთვის იქნება მათი სახელი ისტორიაში. მუხატგვერდის ძმათა სასაფლაოზე დილიდან ხალხმრავლობა აქ მოსულთა შორის იყვნენ ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები, მათ გმირთა სახელობის მემორიალი ყვავილებით შეამკეს და პატივი მიაგეს გარდაცვლილთა ხსოვნას, გვახსოვს და გვემახსოვრება. ასეთი არის გზავნილები, რომლებიც ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებისგან მოვისმინეთ. დღევანდელი დღე საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღეა და რაც აუცილებლად კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა ვთქვათ, დიდება გმირებს, დიდება საქართველოს. Მნიშვნელოვანია ამ მსგავსი ისტორიების ცოდნა, ვინაიდან ყველაზე დიდი გმირობაა, როცა ადამიანი ქვეყნისთვის წირავს თავს და შესაბამისად ეს ადამიანები უნდა იყვნენ სამაგალითოები ჩვენთვის, რომ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში გადავდგათ ისეთი ნაბიჯები, რომელიც მიგვიყვანს საყოველთაო კეთილდღეობამდე. ჩვენი ყველაზე მთავარი პასუხისმგებლობა არის ის, რომ გვახსოვდეს ეს ტრაგედია, გვახსოვდეს ჩვენი გმირები და ჩვენს მომავალ თაობას დავუტოვოთ მშვიდობიანი საქართველო. დღეს ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ შევამკეთ ყვავილებით მემორიალი, პატივი მივაგეთ იმ ადამიანებს, ვინც საკუთარი სიცოცხლე, საკუთარი სამშობლოსთვისა და ქართველებისთვის გაწირა. ტრადიციულად დაღუპულ გმირებს პატივი მიაგეს საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა. დილიდან აქ იმყოფებოდნენ დეპუტატები, მინისტრები, რომლებმაც კიდევ ერთხელ გაიხსენეს ჩვენი ქვეყნის უახლესი ისტორიის უმძიმესი დღეები, აგვისტოს ომის დღეები და მათ აღნიშნეს, რომ მნიშვნელოვანია ქართველ გმირთა ღვაწლი არასოდეს მიეცეს დავიწყებას. დღეს საქართველოს თანამედროვე ისტორიაში ერთ-ერთი ურთულესი დღეა, უმძიმესი დღეა, მაგრამ ამავდროულად ეს არის ერთ-ერთი სიამაყის დღე. სიამაყის დღე იმ ადამიანებით, იმ ვაჟკაცებით, იმ ჯარისკაცებით და იმ თითოეული ადამიანით, რომელმაც გასწირეს ყველაზე ძვირფასი საკუთარი სიცოცხლე, საკუთარი სამშობლოს დასაცავად. ზუსტად ასეთი ადამიანების სიმტკიცეზე, ზუსტად ასეთი ადამიანების თავდადებაზე საკუთარი სამშობლოსათვის დგას ჩვენი ქვეყნის მომავალი და ჩვენი ქვეყნის განვითარება. ეს იყო ერთდროულად ტრაგიკული დღეები საქართველოსთვის და გმირობით ახსავსე დღეები საქართველოსთვის. ტრაგიკული, იმიტომ რომ უზარმაზარი შეცდომები იქნა პოლიტიკური დაშვებული მაშინდელი ხელისუფლების დროს. მაგრამ ეს არანაირად არ ანელებს ჩვენი გმირების ვაჟკაცობას და ჩვენი ხალხის ვაჟკაცობას, რომელიც გმირულად დახვდა ამ მძიმე დღეებს. საკმაოდ მძიმე ბრძოლები იყო აღმატებულ მოწინააღმდეგესთან, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს ყველას ერთად, რომ ნებისმიერი ომის შემდგომ დგება მშვიდობა და თითეული ჩვენგანი, ჩვენი შვილები, ჩვენი ქვეყანა უნდა იყოს მშვიდობისათვის მზად, რამე თუ ჩვენი ქვეყანა იქნება ერთიანი, ძლიერი და ლაღი.
ვინც როგორ არ უნდა ხელი უშალოს ამ თემას. დღევანდელი დღე არის ის დღე, როდესაც მთლიანი საქართველოში არის ტკივილი, ნაღველი და განცდა. პარლამენტის საგამოძიებო კომისიის ხდომაზე ძალიან ბევრმა დაკითხულმა, გამოკითხულმა პირმა, მათ შორის ომის მაშინდელმა ხელმძღვანელებმა, გენერლებმა დაადასტურეს ის ფაქტი, რომ საქართველოს ხელისუფლებამ არათუ არაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მშვიდობიანი მოსახლეობა გამოეყვანა ახალგორიდან, დიდი ლიახვისა და პატარა ლიახვის ხეობებიდან, კოდორის ხეობიდან, არამედ პირიქით, მაშინ როცა რუსეთის ჯარი უკვე შემოსული იყო, როდესაც უკვე პრაქტიკულად რუსები იკავებდნენ საქართველოს სოფლებსა და ქალაქებს, ხელისუფლების წარმომადგენლები ეუბნებოდნენ მოსახლეობას, რომ მათ არ უნდა დაეტოვებინათ თავისი საცხოვრებელი ადგილები, რადგან მათ არაფერი არ ემუქრებოდათ. ამან გამოიწვია რამდენიმე ათეული ადამიანის მსხვერპლი. ისტორია ყველაფერს საკუთარ სახელს არქმევს. სწორედ ამიტომ 18 წლის შემდეგაც გვახსოვს და კიდევ დიდხანს გვემახსოვრება გმირული ამბები 2008 წლის აგვისტოს ომიდან. მადლობა ქრონიკის პირდაპირ ეთერში რატი მეტრეველი საუბრობდა. 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომის დროს გმირულად დაღუპული სამხედროების ხსოვნას პატივი მიაგო სახელმწიფო მინისტრმა მათი ახლიდიანმა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად გორში, სადაც გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამკო. დღეს გორიდან მაქვს შესაძლებლობა პატივი მივაგო საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში დაღუპული გმირების ხსოვნას და თანაგრძნობა გამოუცხადო მათ ოჯახებს. დღეს ჩვენ ვიხსენებთ ჩვენი ქვეყნის და ხალხის იმ უდიდეს დანაკარგსაც უკავშირდება 18 წლის წინ რუსეთის ფართომასშტაბიან სამხედრო აგრესიას და საქართველოს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების უკანონო ოკუპაციას, რომლის უმძიმესი შედეგების დასაძლევად ჩვენ განუხრავად ვახორციელებთ ერთიანი სამთავრობო მიდგომით კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების პრაგმატულ და თანმიმდევრულ პოლიტიკას. დღეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა ისაუბრეს ევროსაბჭოს რეზოლუციაზეც, რომელიც აგვისტოს ომიდან მალევე მიიღეს და რომლის ხელმომწერებიც ნაციონალური მოძრაობის წევრები იყვნენ. პრემიერმა ირაკლი კობახიძემ კიდევ ერთხელ განმარტა, რა წერია რეზოლუციაში, რის გამოც ამ დოკუმენტზე ხელმომწერებს ქვეყნის მოღალატეებად მოიხსენიებენ. ქართული მხარე და დანაშაულა ომის დაწყებაში თქვენმა პარტიამ, თქვენმა რეჟიმმა, როდესაც ხელი მოაწერა ევროსაბჭოს რეზოლუციას. ჩვენ ომის დაწყებაში ვადანაშაულებთ სააკაშვილის სისხლიან რეჟიმს. მოღალატე მთავარსარდალი ყავდა მაშინ ფორმალურად ამ ქვეყანას. და ჩვენი გმირები შეეწირნენ სწორედ იმას, რომ ჩვენი მთავარსარდალი, ეგრეთ წოდებული მთავარსარდალი, იყო მოღალატე, უცხოელი აგენტი, რომელიც მოქმედებდა უცხო ძალების დაკვეთით. ეს არის რეალობა, მანამდე იყო კონფლიქტი ეს წერია. ეს კონფლიქტი ფართომასშტაბიანი საომარი მოქმედების ფაზაში გადავიდა სააკაშვილის რეჟიმის მიერ ცხინვალის დაბომბვის შემდეგ. ფართომასშტაბიანი საომარი მოქმედების ფაზაში კონფლიქტი გადაიზარდა სააკაშვილის რეჟიმი არ წერია სამცხოროდი ქართული მხარე წერია და მე სხვა სიტყვები წერია. საუბარია იქ რუსეთის პასუხზე. რუსეთის პასუხი წერია. ანუ ცხინვალის დაბომბვას მოყვა რუსეთის პასუხიო და ამას ხელი მოაწერა თქვენმა პარტიამ. 2008 წლის 8 აგვისტოს დაიწყო ომი. და 7 აგვისტოს რაც მოხდა ეს იყო ის რომ სააკაშვილის რეჟიმმა დაბომბა ცხინვალი და მე ხელი მოაწერა რეზოლუცია, სადაც მითითებულია რომ ფართომასშტაბიანი საომარი მოქმედების ფაზაში კონფლიქტი გადავიდა სწორედ ამ ფაქტის შემდეგ, როდესაც სააკაშვილის სისხლიანმა რეჟიმმა დაბომბა ცხინვალი. რეზოლუციაში ჩაიწერა რომ ქართულმა სამხედრო ძალებმა დაიწყეს ფართომასშტაბიანი შეტევა და დაბომბა ცხინვალი. თავად მოაწერეს ხელი და შეუძლებელია ამის უარყოფა. შეუძლებელია იმის უარყოფაც, რომ ლარსე იდგა მაშინდელი პრეზიდენტი და ეპატიჟებოდა რუს ტურისტებს საქართველოში. შეუძლებელია უარყოფა იმისი, რომ სტრატეგიული ობიექტები მიყიდეს რუსეთს. მე ვსაუბრობ საქართველოზე და მაშინდელ ხელისუფლებაზე, რომელმაც ჩაიდინა დანაშაული საქართველოს წინაშე და რომელიც გამოძიებულია და აუცილებლად აგებენ პასუხს. მთლიანად თუ შევხედავთ კომპლექსურად არა მხოლოდ ამ რეზოლუციას, არამედ იმ ქმედებებს, რასაც ჩადიოდა ნაციონალური მოძრაობა მაშინ. პირველი 12 აგვისტოს შეთანხმება რა შინაარსის იყო და რაზე წავიდა მაშინ სააკაშვილი საქართველოს და რუსეთის ხელმოწერასთან ერთად არის ევროკავშირის ხელმოწერა, როგორც გარანტის. და რა გააკეთა ევროკავშირმა? სანქციები დაუწეს და რუსეთს, იმიტომ რომ გაიყვანა ჯარები არა.
ვის დაუწესა სანქციები? საქართველოს დაუწესა მაშინ სანქციები. იარაღს არ გვაძლევდნენ, ემბარგო დაგვადეს, სანქცია დაგვადო ევროპამ და დასავლეთმა 2008 წელს. ხარი დაუჭერეს რუსეთის გაწევრიანებას მსოფლიოს სავაჭრო ორგანიზაციაში. ხარი დაუჭერეს პასეს რეზოლუციას, რომლითაც დააბრალეს ქართულ ჯარისკაცებს ომის დანაშაული. იმ ჯარს, რომელიც ომში შეიყვანეს, შემდეგ თვითონვე დააბრალეს ომის დანაშაულების ჩადენა, ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ რუსეთს ფასი არ გადაეხადა იმ ოკუპაციისთვის, რომელსაც ის ახორციელებდა ჩვენს ორ ტერიტორიას. პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა ეროვნულ გმირზე გიორგი ანწუხელიძეზე და თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა ვერ შეძლებს ანწუხელიძის გმირობის გამოყენებას საკუთარი პარტიის ლიდერის მიერ ჩადენილი ღალატის გადასაფარად. ანწუხელიძის გმირობა არის გმირობა საკუთარი სამშობლოსთვის, განაცხადა ირაკლი კობახიძე. ანწუხელიძე არის გმირი, რომელმაც თავი გადადო საკუთარი სამშობლოსთვის. და მოგვიანებით გამოვიდა თქვენი პარტიის ლიდერი სააკაშვილი და თავის თავზე დაიბრალა ანწუხელიძის გმირობაც. სამარცხვინო სიტყვები თქვა. მან თქვა, რომ თითქოს სააკაშვილისთვის შეგინებას თუ რაღაც უნდა გვასწავდნენ. დროშაზე იყო საუბარი და სააკაშვილმა თავის თავზე მიიწერა სამარცხვინო ბინძურმა უცხოელმა აგენტმა და თქვენ რატო გინდათ რომ ანწუხელიძის გმირობა გამოიყენოთ თქვენი პარტიის ლიდერის მიერ ჩადენილი ღალატის გადასაფარად. ვერ გადაფარავთ. ანწუხელიძის გმირობა ეს არის გმირობა საკუთარი სამშობლოსთვის. მთავრობის მეთაურმა კიდევ ერთხელ ისაუბრა ოპოზიციის ზოგიერთი წარმომადგენლის მხრიდან რუსოფობიურ კამპანიაზე, რომელიც მისივე თქმით ოპონენტების გარე პატრონების მითითებით ხორციელდება. ირაკლი კობახიძემ გაიხსენა, როგორი იყო ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების ქმედებები და დამოკიდებულება რუსებთან მიმართებით აგვისტოს ომიდან მალევე და როგორია დღეს მათი სახეცვლილება. ეს რუსოფობია ჩვენ თქვით 2022 წელსაც, იმიტომ რომ იყო სამი სხვადასხვა კამპანია. ეს იყო როდესაც ვერ მიაღწიეს საქართველოს ომში ჩართვას, სამი სხვადასხვა კამპანია ჰქონდა ჯერ კიდევ 2022 წელს, რუსოფობიური კამპანია და ამ ტერმინს მაშინაც ვამბობთ. იმიტომ რომ საშიში იყო ის პროვოკაციები, რომელსაც აწყობდნენ 2022 წელს. პირველი კამპანია დაიწყეს ომის აწყებისთანავე, მეორე კამპანია, როდესაც დაიწყეს მაშინ, როცა პუტინმა გამოაცხადა მობილიზაცია და მესამე კამპანია დაიწყეს 2022 წლის ტურისტული სეზონის დროს. მიზანი რა არის? მიზანი არის პროვოკაციების მოწყობა. ქართული ხალხისთვის და ქართული კულტურისთვის არც რუსოფობია და არც რაიმე სხვა ფობია არ არის დამახასიათებელი და როდესაც ხელოვნურად ვცდილობ გააღვიო რუსოფობია, ქვეყანას უწყობ პროვოკაციას. თქვენივე მედია თქვენი პარტაქტივი, თქვენი პოლიტიკოსები რას აკეთებდნენ 2008-12 წელს? ხო ძალიან კარგად გახსოვთ. ელენე ხოსტერია დღეს რო დანიშნულია მთავარ რუსოფობად და ზურა ჯაფარიცე. როდესაც საკრუიზო გემი შემოვიდა ბათუმში, ვერაფრით ვერ ახსენით, რა განსხვავება იყო გემით შემოსულ ტურისტსა და ლარსიდან ხმელეთით შემოსულ ტურისტში ვერ ახსენით, მაგრამ კამპანია გააჩაღეს. ტელეკომპანია ფორმულას წარმოადგენელი აცხადებს, რომ რუსი ტურისტი არავითარი პრობლემა არ არის მისთვის. და მაშინ კამპანიას რატო აჩაღებთ? კრუიზის წინააღმდეგ, საკრუიზო გემის წინააღმდეგ. ამიტომ ორმაგ სტანდარტს შეეშვით და თუ მისაღებია რუსი ტურისტი, მაშინ შესაბამის კამპანიები აწარმოებთ და აწარმოებთ ტურიზმის წინააღმდეგ კამპანიას. და როცა მაშინ აწამებდნენ ანწუხელიძეს, ხმა არ მოუღია და პირიქით დათმობის პოლიტიკას აწარმოებდნენ და მიყიდეს სტრატეგიული ობიექტები, გააუქმეს ცალკევა სავიზო რეჟიმი და აქ ლარს ელოდებოდნენ და რუსულ ფულს სუნი არ აქვს და ესეთი პოლიტიკას და კულტურული ასე ვთქვათ ურთიერთობების აღდგენას ცდილობდნენ. მაშინ, როცა ჩვენი ომი იყო, მაშინ ვსაუბრობ, ხმა არ მოუღია და დღეს, როცა უკრაინაში შეიჭრა, მაშინ გახდა თურმე რუსეთი ოკუპანტი და მაშინ გაგვახსენდა ანწუხელიძე. ამას ქართველი საზოგადოება არაფრის დიდებით არ მიიღებს და ყველა სათანადო პასუხი გაეცემა. აი ეს ვაჟბატონი ხან ოდისევსი როა და ხან ნესონ მანდელა და ხან ილია ჭავჭავაძე და ხან არ ვიცი დავით აღმაშენებელი სინამდვილეში ჩვენმა საზოგადოებამ ყველაზე კარგად იცის ერთი სასოდავი მხტალი პიროვნება აგენტურა, რომელიც ჩვენ და სამწუხაროდ კიდევ ახერხებს ზოგიერთი ჩვენი საზოგადოების წევრის მოტყუებას და სიცრუეში შეყვანას, განსაკუთრებით ახალგაზრდებს და ახალგაზრდების პასუხი, რომ ისინი პატარები იყვნენ და არ ახსოვთ და არ იციან, ესეც სამარცხვინო პასუხი არის, უნდა ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი იყოს ინფორმირებული. ნაციონალური მოძრაობა არავინ არ ეკითხება არც რიტორიკის დაწყებას, არც მის შეწყვეტას. ეს არის საერთო გზავნილი, რომელიც მათ მოძდით და რომელსაც უნდა ახვენ. ეტყვიან, რომ რუსი უნდა ეზიზღებოდეთ, შეეზიზღება. ეტყვიან, რომ რუსი უნდა უყვარდეს და
ღვინის ბოთლი დახვდეს საზღვარზე, ამას გააკეთებენ. უთხრეს რომ ეხლა თქვენ უნდა გადატვირთოთ ურთიერთობა რუსეთთან, აღარ უნდა წარმოაჩინოთ მასგან ტრისხატი, სააკაშვილმა როგორც მარიონეტმა ეს ყველაფერი შეასრულა. შემდეგ დასჭირდა სხვანაირად, მათ როგორც მარიონეტებმა ეს შეასრულეს და დღეს ვკითხო, მათ დიდი რუსოფობი აღარ არსებობს, ეზიზღება თითქოს ყველაფერი რუსული, მაშინ როდესაც რაც თუ კი რაიმე გაკეთდა საქართველოში ისეთი რამაც საბოლოო ჯამში მეტი გავლენა მისცა რუსეთს საქართველოში, გაკეთდა სწორედ ნაციონალური მოძრაობის პირობებში. იქნება ეს ეკონომიკური აქტივების გაყიდვა, იქნება ეს ომში შესვლა, რომელმაც საბოლოო ჯამში ორი ტერიტორიის ოკუპაციით დასრულდა, იქნებოდა ეს სხვა რაღაც პრეფერენციები, რომლითაც მაშინ დაკავებული იყო სააკაშვილი რუსეთის მიმართ. ამ დრომდე ჩვენს სატელეფონო ზარებს არ პასუხობს ფორმულას დირექტორი, რომლის ორმაგი სტანდარტიც რეესტრის ამონაწერი დასტურდება. ირკვევა, რომ მიშამ შულდაძემ საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება, რომელიც საბურთალოზე ადამ მიცკევიჩის ქუჩაზე მდებარეობს, რუსეთის მოქალაქეებს გადაუფორმა. ცნობილია მათი ვინაობაც ანტონ პასინკოვი და იანა სლავკინა. იუსტიციის სამინისტრო საჯარო რეესტრის დოკუმენტებით დგინდება, რომ უძრავი ქონების მესაკუთრე ჯერ სწორედ მიშამ შულდაძეა, შემდეგ კი რუსეთის მოქალაქეები. საკითხს მოჰყვა პოლიტიკური შეფასებები. ორმაგი სტანდარტი ჩვეულებრივი ამბავია. არავითარი პრინციპი ამ ადამიანებს არ აქვს. შეიძლება კომერციულად არც არის დიდი დანაშაული. არიან რუსეთის მოქალაქეები, რუსები, რომლებიც საერთოდ არც ერევიან პოლიტიკაში და არც რაღაც გარკვეული პრინციპები აქვთ პოლიტიკური, მაგრამ ესე რომ ფაფარი გაქაშლილი, შვილდაძე იქნება, ეს ვაშაძე იქნება, ელენე ხოშტარია განსაკუთრებით. ამ ხელა შემოსავალს ღებულობენ არა რუსეთის მოქალაქეებისაგან, რუსებისაგან და შემდეგ ტეხავენ ამ საკითხთან დაკავშირებით დიდ ამბავს იყენებენ პოლიტიკურ პროპაგანდაში და მოქმედებენ ისე, როგორც ჩვეულებრივი ადამიანები, ვისაც თავის პირადი ინტერესები აქვს და სახელმწიფო ინტერესები აბსოლუტურად არც არავის არ აინტერესებდა. და მიშა შვილდაძეც ეს არ არის, იგივეა, ცოტა უფრო წვრილმანი მოქმედი რაღაც პროპაგანდისტი თუ კლოუნია. რეალურად ეს არ არის წვრილმანი საქმე. წვრილმანი მათ ეჩვენებათ, რომ ნებისმიერ რამის გაკეთება შეუძლიათ და ნებისმიერი პრინციპის დარღვევა შეუძლიათ. სამშობლოს ღალატი და საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესებისთვის საფრთხის შექმნა ამ კვალიფიკაციით დაწყებული გამოძიების ფარგლებში გენერალურ პროკურატურაში გამოკითხვები გრძელდება. საქმე ეხება გიორგი ბარამიძის განცხადებას, რომელმაც თქვა, რომ აფხაზეთის ომის დროს ქართველები ტყვეებს ხრეტდნენ. ვინ პასუხობს გამოძიების კითხვებს? მარიამ ლორდ-ქიფანიძეა ქრონიკის პირდაპირ ეთერში. ცოტა ხნის წინ მთავარ საგამოძიებო უწყებაში მოვიდა ანზორ მარგიანი, აფხაზეთის მეომართა კავშირის თავმჯდომარე. მან პროკურატურაში შესვლამდე მედიის კითხვებს უპასუხა და შეაფასა გია ბარამიძის განცხადება. მარგიანი ამბობს, რომ ეს არის აბსურდი და სამარცხვინო ტყუილი და ის ახლა გამოძიებას დეტალურად მიაწოდებს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა რეალურად მაშინ აფხაზეთის ომის დროს. მარგიანი ეჭვობს, რომ შესაძლოა ბარამიძის ამ განცხადების უკან არსებობდეს კონკრეტული მხარის ინტერესი და ბარამიძე ამ შემთხვევაში ასრულებს დავალებას. პროკურატურაში გამოკითხვაზე მოვიდა პაატა ზაქარეიშვილი. მან ჟურნალისტების კითხვებს არ უპასუხა უწყებაში შესვლამდე, თუმცა ჩვენ ვიცით მისი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგანაც გუშინ ყოფილმა სახელმწიფო მინისტრმა რამდენიმე მედია საშუალებას მისცა ვრცელი ინტერვიუ ბარამიძის განცხადებასთან დაკავშირებით. პაატა ზაქარეიშვილი და გიორგი ბარამიძე იკვეთებოდნენ აფხაზეთის ომის დროს ერთ-ერთ კომისიაში, რომელიც მუშაობდა ადამიანის უფლებათა საკითხებზე, ჰუმანიტარულ საკითხებზე, თუმცა პაატა ზაქარეიშვილის თქმით, გია ბარამიძეს ტყვეების გაცვლის პროცესთან არანაირი კავშირი არ ქონია. სრულად და ტყვილი თქვა, რომ ქართველები ტყვეებს ხრეტავდნენ, რომ ასოციაციები ყავს გამოყვანილი და როგორ დახრიტე, როგორ გამოყვანილი თუ ტყვეები არ მექნებოდა, ვინ მოუწევდა ისე. გია ბარამიძე საერთოდ რომელი ტყვეების გამცველი იყო და საიდან ომში მაგას არ უმომია, ჩამოდიოდა ჩვენ დავაჩამჩილეში, მე ვიყავი გარნიზონის კომენდანტი, ბრიგადის მეთაურის მოადგილე, რომ ჩამოვიდა მოითხოვა კასკა და კასკა ქონდა კლიჩკა. და დადიოდა სურათებს იღებდა, გამარბოდა თბილისში. მერე ხან სოხუმში ჩადიოდა, ხან ჩვენთან იყო და ტყვეების დახვრეტა მაგას არ ნახა. ალბათ დავალება ქონდა ვიღაცისგან, თორე
როგორ შეიძლება ამის თქვა, ტყილის თქვა, ჯერთი რომ იყოს სიმართლე არ უნდა თქვა სამხელა კაცმა, სამხელა საამზობები ქონდა და მერე მithumedes ტყილი თქვა. რამდენიმე დღის წინ ნაციონალური მოძრაობის ყოფილმა მაღალ ჩინოსანმა ერთ-ერთ გადაცემაში თქვა, რომ აფხაზეთში ქართველი მეომრები ტყვეებს ხვრეტდნენ. ამის შემდეგ საზოგადოების მწვავე რეაქციისა და ომის ვეტერანების მწვავე გამოხმაურებების შემდეგ მან ვიდეო მიმართვა ჩაწერა და თქვა, რომ ტყვეებს ხალხი ხოცავდა. მადლობა, ეს მარიამ ლორთქიფანიძე იყო. მორალურად ამაზრზენი და სამარცხვინო ასე ფასდება გიორგი ბარამიძის განცხადება მმართველი გუნდის ლიდერების მხრიდან. მათი თქმით, მსგავსი მოღალატეობრივი განცხადებები დასტურდება ნაციონალური მოძრაობის რეალური სახე და მიზნები. ჩვენ და სამწუხაროდ, როცა მე ვსაუბრობ ძალებმა, რომელიც ასეთი დანაშაული ჩაიდინეს ჩვენი სამშობლოს წინაშე და ეს ძალები დღეს კიდევ ბედავენ და სურვილი აქვთ, რომ საჯარო სივრცეში ისაუბრონ და თავი გაიმართონ, რა თქმა უნდა, ეს მიუღებელია და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, ჩვენ ვაშენებთ სამართლიან სახელმწიფოს. არასდროს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ასეთი თავისუფალი, დამოუკიდებელი, თავის თავზე დამოუკიდებელი სახელმწიფო არასდროს ყოფილა. ყველას, ვინც არ უნდა იყოს ის სათანადო პასუხი გაეცემა მათ ქმედებებზე და მათ გამონათქვამებზე. ამ მიმართულებით ეს ეხება ბარამიძეს. ბარამიძე განსხვავებული არ არის იმ ხელისუფლებისგან, ის არის ერთ-ერთი ლიდერი, რომელმაც ეს დანაშაული ჩაიდინა ჩვენი ქვეყნის წინაშე. სამართლებრივ მხარეს რაც შეეხება, ამას შესაბამისი უწყებები დაადგენენ, მაგრამ რაც შეეხება არასამართლებრივ მხარეს, მორალურ მხარეს, ეს არის უბრალოდ ამაზრზენი, რაც თქვა ამ ადამიანმა. და მე სხვათა შორის ვერ ხედავ ამასთან დაკავშირებით ამ ტელევიზიების ვერ ხედავ შესაბამისი პოლიტიკოსების და NGO-ების და ამ პარტიული აქტივის შესაბამის რეაქციებს. ხო, ამ სამარცხვინო განცხადებაზე არც ერთ მათგანს ამ კოლექტიურ ნაცმოძრაობას არავითარი რეაქცია არ ქონია. კოლექტიურ ნაცმოძრაობას თავისი პირველით ფორმულათი, თავისი პარტიული აქტივით, თავისი პოლიტიკური პარტიებით არავითარი რეაქცია არ ქონია ამ სამარცხვინო განცხადებაზე, ამ აზრზე განცხადებაზე, რაც გააკეთა გიორგი ბარამიძემ. არა მხოლოდ 2008 წლის ომის დროს ომის დანაშაულების დაბრალებას დასჯერდნენ. ახლა უკვე გადაწყვეტა ბარამიძის ხელით გადაწყვეტენ 90-იან წლებს და აფხაზეთის ომს და იქ დაიწყეს დაბრალება ომის დანაშაულების. ეს არის კიდე ერთხელ, როდესაც არავინ არ ეკითხება არც ბარამიძეს, არც აი ამ აქტივისტურ პოლიტიკურ ჯგუფებს, არავინ არ ეკითხება რა სიტყვიან, როგორ იტყვიან. ეს ყველაფერი არის გამზადებული, შეფუთული მიზნით მათ რა უნდა თქვან, როგორ უნდა ვის რა უნდა დააბრალონ და როდის რა უნდა გაათეთრონ და როდის რა უნდა გააშალონ. ასე რომ აქ საფიქრალი ის არის, საიდან მოდის ეს დავალება, რატომ ალაპარაკეს ბარამიძეს ის რაც ილაპარაკა. ამაზრზენი და ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული მავნებლობა ასე აფასებს ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის დირექტორი გიორგი ბარამიძის განცხადებებს და შემდგომ განმარტებებს. კობაკობალაძის თქმით, ბოდიშის მოხდის ნაცვლად თავდაცვის ყოფილ მინისტრმა მორიგი შეურაცხყოფა მიაყენა როგორც რიგით მოქალაქეებს, ისე ვეტერანებს. გააკეთა ყოვლად ამაზრზენი განცხადება, შეურაცხყოფა მიაყენა ვეტერანებს და გულანთებულ ადამიანებს, თურმე ისინი მათ არ აქვს უნარი ანალიზის ხედვის და ღირსების, როდესაც კომპეტენტურად კითხვებს დაუსვენ, გასცეს პასუხი ვინ, სად, როდის და რა ვითარებაში მოახდინა ეს ამაზრზენი დანაშაული. და თვითონ როგორც უმაღლესი რანგის წარმომადგენელმა სახელმწიფო შტოს და სუკომფორტის ზონაში მყოფმა იმ პერიოდის ვარსკვლავ ბიჭუნამ რატო წინააღმდეგობა არ გაუწია ამას და რატო წინ არ აღუდგა, ან კარგი თქვა შეეშინდა ეს მისი თვისებაა ჩვეულებრივი, რატომ შემდგომ 34 წლის განმავლობაში ერთხელ მაინც არ წამოწია ეს ფაქტორი. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის პირველი მოადგილე საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებას ეხმიანება, რომელმაც აღნიშნა, რომ მისი ქვეყანა არ დაუშვებს უცხოური ჩარევის არც ერთ მცდელობას საკუთარ დემოკრატიულ დებატებში, მით უმეტეს საარჩევნო პროცესებში. ლევან მაჭავარიანი წერს, რომ იგივე პოზიციაზეა საქართველოს ხელისუფლებაც უცხოურ ჩარევასთან მიმართებით.
გეთანხმებით, თუმცა არც საქართველოს დაუშვებს უცხოური ჩარევის არც ერთ მცდელობას საკუთარ დემოკრატიულ დებატებში, მით უმეტეს საარჩევნო პროცესში. ეს ყველაფერი ქართველი ხალხის ექსკლუზიური და ხელშეუხებელი უფლებაა. ხელისუფლების სწორი ეკონომიკური ნაბიჯები და მაღალ ეშელონებში კორუფციის აღმოფხრის დამსახურებას აფასებენ მმართველი გუნდის ლიდერები საკრედიტო სარეიტინგო სააგენტო S&P Global რეიტინგის შეფასება საქართველოსთან მიმართებით, რომელმაც ჩვენი ქვეყნის სუვერენული რეიტინგი შეაფასა და უცხოელად ბიბი დონეზე დატოვა, თუმცა პერსპექტივა სტაბილურიდან პოზიტიურამდე გააუმჯობესა. ქვეყნის შეფასების დოკუმენტში აღნიშნულია, რომ საქართველო ინარჩუნებს წინდახედულ მაკროეკონომიკურ პოლიტიკასა და ძლიერ შიდა მოთხოვნას. პერსპექტივის სულელება არის ძალიან მნიშვნელოვანი სტაბილურიდან დადებითისკენ, რაც ბუნებრივია გამოწვეულია იმ ტენდენციებით, რომელიც არის ჩამოყალიბებული ჩვენს ქვეყანაში და ქართულ ეკონომიკაში. ხო, თქვენ იცით, რომ წლევანდელი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი ამ ეტაპზე არის შარშანდალზე მაღალი, შარშან ჩვენ წელიწადი დავხურეთ 7.9%-ით და პირველი 6 თვის მონაცემებით ეკონომიკურმა ზრდამ შეადგინა 7.9%. ამის მიზეზია ეფექტიანი ეკონომიკური პოლიტიკა და ამის მიზეზი არის კორუფციის წინააღმდეგ გადადგმული უმნიშვნელოვანესი ნაბიჯები. თქვენ იცით, რომ მაღალ დონეზე აღმოფხვრილია სრულად კორუფცია, რა თქმა უნდა, მუდმივად გაგრძელდება ბრძოლა დაბალ დონეზე კორუფციის წინააღმდეგ, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკურ ეშელონს, მთლიანად არის აღმოფხვრილი კორუფცია ხელისუფლების მაღალ დონეზე. ეს პირდაპირ აისახება ბუნებრივია ეკონომიკურ მაჩვენებლებზე და საბოლოო ჯამში ჩვენი ტენდენციები, ეკონომიკური ტენდენციები, რა თქმა უნდა, აისახება საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებებსაც და ამის შედეგია ის, რომ გაუმჯობესდა საქართველოს პერსპექტივა ნეიტრალურიდან პოზიტიურისკენ. ეს აჩვენებს ორ ამას. პირველი, საქართველოს ხელისუფლების შვიდ, რაციონალურ და ძალიან სწორ ეკონომიკურ გეზს, რომელიც ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ამგვარ რეიტინგებში საქართველოს ჰქონდეს სტაბილურად კარგი პოზიციები და მეორე, ეს გვაჩვენებს ქართველი ხალხის სიბრძნეს, რომ ამ პოლიტიკაში მიყვება საქართველოს ხელისუფლებას და აი ამ აგენტურას, რომელიც დღეს აქტივიზმით არის დაკავებული და ომი სოციალში ომი გონიათ და რუსთაველის გამზირზე ებრძვიან მათი წარმოდგენებით. აი ამათ ეს მათი იზოლაცია მოახდინა, დარჩენილი არიან რამდენიმე ასეული ემოციურად დაზიანებული სოციალში ერთმანეთზე გადაკიდებული ადამიანი, ხოლო საქართველოს მოსახლეობა თავის გზას აგრძელებს ამ ხალხის იზოლაციის პირობებში, თავის გზას აგრძელებს საქართველოს ხელისუფლებასთან ერთად ეკონომიკური წინსვლის, განვითარების, უსაფრთხოების და რაც მთავარია, მშვიდობიანი განვითარების გზაზე. ბოლო პერიოდში ქვეყნის მასშტაბით ელექტროენერგიის გათიშვასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ საზოგადოებას დეტალური ინფორმაცია მოგვიანებით საქმის საბოლოო შესწავლის შესაბამისად მიეწოდება ცნობისთვის გამოძიება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აწარმოებს. პირველ ორ შემთხვევას ჰქონდა კონკრეტული მიზეზი, რასთან დაკავშირებით და ჩვენ სრული ინფორმაცია გვაქვს, თუმცა თქვენ იცით, რომ ამასთან დაკავშირებით სულშიც არ იმართება გამოძიება და ინფორმაციას დეტალურად მოგვიანებით წარუდგენს საზოგადოებას, იმიტომ რომ რაღაცეებს შეიძლება დამატებით ჩაღრმავება, თუმცა ჩვენ წინასწარი ინფორმაცია საკმარისად მეტი გვაქვს. რაც შეეხება მესამე გათიშვას, ამას ჰქონდა კონკრეტული მიზეზი, ეს იყო კონკრეტული სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც წარმოებდა ენგურხესზე, ხო? მთლიანობაში მიუხედავად იმისა, რომ უამრავი გამოწვევა, სისტემა არის მდგრადი. დღეს ყველა სიახლეს გაიცნობით იმედი ნიუზ-ზე, ქრონიკა პირდაპირ ეთერში 5-ზე დაბრუნდება, დროებით გამშვიდობებით.